როგორი იყო თბილისი ძველი რაც მე მიყვარს რაც დავკარგე რაზეც გიждდები და ვისაც უყვარს ჩემს ავდეს რამდენიმე წიგნი წამოგებული მაქვს ყველა ვერ წამოვიღე არის უნიკალური წიგნი შეა ბრუნდები და ყველას უსურებთ დაუბრუნდოს ეს არის თამას გერსამიას საოცრება დამეთანხმება ბატონიცირა ეს არის წიგნი ალბომი სადაც არის უნიკალური ფოტოები თავის ტექსტებით ანუ სადაც ძველი თბილისის თავგადასავალს თბილისი როგორც 1934 წლამდე ოფიციალურად ერქვა ჩვენს გალაქს და არის მაგარი ამბები, უნიკალური ფოტოები და უნიკალური ფოტო. აი, ბებია ჩემის, ბაბუა ჩემის სახლი იდგა ამ სადაც ახლა დგას, რა ქვია, ეს პროექტი ვისი არის ფილარმონიის, ხო არ გახსოვს? ახალი ფილარმონია, როგორც უწოდებენ. ეს ძალიან საინტერესოა, პირველი არქი შენობა გაიქცა. ახლა აი გუნა მეთქვა რომ ეს არის უნიკალური. და სავარაუდოდ ცნობარი არის იმაზე რომ სავაჭრო შაშანდელი ფოტოებია. ესე ვთქვათ, ბული რომ აშენდეს მის ნაცვლად, ან სავარაუდოდ ის შენობა დაინგრევა, მაგრამ საინტერესო მე მახსოვს რომ ამორტიზირებული იყო შენობა და დაანგრევას ეკონდებარებოდა თუმცა იყო მცდელობა რომ ძეგლი სტატუსი მიენიჭებინათ რაზეც სამწუხაროდ უარი თქვა სამინისტრო აი ჩემს არა ეს კამის როგორც ჩანს უკვე იყიდა ისა შეიძლება ხო ამიტომაც და თამუნა შეიძლება ხო რომ ძველი ფილმის ფოტოები აჩვენო საბჭოთა თბილისის ფოტო შეიძლება აი რიყე აი ხედავთ ეს რიყე სხვაშო ეს ესე ბოლო წყალდიდობა იყო 70-იან წლებში და ეს მახსოვს ის არა აი ხედავთ აი ვაკეში რო ტრამვაი დადიოდა ეს 10 ნომერი ტრამვაი დადიოდა ერთი წამი სად გადართო ერთი წამი შეიძლება დაბრუნება აუცილებლად ფოტოზე ჩვენ მოდი გავაგრძელოთ საუბარი და ის ფოტო დაგვეწევა გზაში აი გააჩერე აქ მაინც გააჩერე აი ყველას დაგისვათ შეკითხვას ხალხო ყველაზე ნიჭიერი ხალხი რატო არა ვართ ყველაზე ჭკვიანები ასეთი უნიკალური სპორტის სასახლე გვაქვს ლადო ალექსი მესხიშვილი გენიალური არქიტექტორი ყავდა საოცრება ხო იცი არ შეიძლება საბჭოთა ხელისუფლება მოსკოვი არაზე და უფლება იმის ჯიხო არაზე და უფლება მაღალი არ შეიძლება ყოფილიყო რომელიმე საბჭოთა იმ შენობაზე და ქვემოთა აქვს ციხმეში უნიკალური გეგმარება აქვს უნიკალური არქიტექტურა და ევრობასკეტი ჩავატარეთ და არ გამოვიყენ რატო ვერ მივხვდით რომ ეს უნიკალური შენობა გამოგვეყენებინა აქ ჩაგვეტა ეს გაგვევითარებინა ამ შეგვერემონტებით ეს არის საოცარი დარბაზი არ გაშიბო ტერიტორიაზე საერთოდ აღარ ვილაპარაკოთ მე მგონი იმიტომ რომ შეხედე როგორი სივრცეა და დღეს რო გაივლი პრაქტიკულად სპორტის სასახლე აღარ ჩანს ოფო ისე ამას დაუბრუნდი ისეთ ადგილას ააშენეს ევრობასკეტი ადამიანი იქ ვერ თუ არ მოყვდი სულ სასაფლაოებია ცოცხალი ვერ მოხვდები ანუ ერთ-ერთი შანსი ახალ სწორჭადაა რომ მოხდე უნდა მოყვდე. და კი ბატონო, მიგასვენებენ და იქვე გეკნება, ცოცხალი ვერ მიდიხარ. ვერც ის კაცი, რა ვიცი, თურქების სწორი და არავინ არ დადისო და არავინ არ უთხარ რომ მოდიშ და ვერ მოდიშ, თორე მომსვლელის მეტი რა არის, მაგრამ ვერ მიუდგები იმ ადგილს. აგერ შედევრი გვაქვს. შედევრი გვაქვს ლადო ალექსი მესხიშვილი. აი საოცრება, ეს განგო, ხოჩო ის იმაში გააკეთეს, რომ რუსებს ხო წარმოგიდგენია რა მაგარი რამე უნიკალური ნაგებობა, აი არქიტექტურულად, საინჟინრო ყველა. შეიძლება მაღაზიებია გახსნილი რაღაცა. Ну ეგ თავისთავად, ეგ თავისთავად და ნახე სივრცე როგორია. ეს ხო მართლა ისეთ ესე სუ კომპოზიციური გათვლები ქონათ. აი ალბათ ბოლისი შეხლა არის ლადო ალექსი მესხიშვილი. ვისაც არ უნახავს ხალხო, თანამედროვე, აი მე-19 საუკუნის და მე-20-ის თბილისი. რატო იყო მაგარი? იმიტომ რომ მაშინ დიდრები მიიწიყო სუ საუკეთესო არქიტექტორებს უკვეთავდნენ შენობებს. აი ძველი თბილისი სოლოაკეზე რო გიждდები და ყველას მიდავთ ხო არქიტექტორებს ჯერჯერობით მადლობა ორგანიზატორებს მე ამ ეს გამოფენა ნახე საოცარი გამოფენა ესე იგი იმაზე მარჯანიშვილზე სადაც სადაოფისე პირველ სართულზე ხო თბილისი გალეში მე მგონი თბილისი კონცეფტმა გააკეთა ეხლა ზუსტად არ ვიცი მაგრამ ფაქტია რომ მიხვალ საოცრება ესე იგი ჯერ ძალიან გამიხარდა რომ პირველად ნახე პირველად აღმოჩნდი არქიტექტურის გამოფენაზე და არქიტექტურისადმი პატივისცემა სადაც გამოხატეს, იმიტომ რომ ჩვენ ვერ ხვდებით არქიტექტურაზე ჩვენი ცნობიერება არის პირდაპირ კავშირში. სადაც გავიზდებით და როგორც გავიზდებით იმ გარემოში, ისე გვიყალიბდება ესა მენტალიტეტი და ცნობიერება. წაკითხული მაქვს, ანუ ეს ჩემი მოგონილი არ არის, რომ აი თქვა მაგალითად კრიმინალური ცნობიერება ყველაზე მეტად დამოკიდებულია თურმე არქიტექტურაზე. ხო დეტალია, თვითონ არ არსებობს, ასე აღნიშნულობა აქვს, სადაც ხორებ, რა უბანში გავიზდები, მაგრამ თუ ისეთ მახინჯ არქიტექტურას შეიძლება რომელიც გრგუნავს, რომელიც მხოლოდ ცუდ ასოციაციებს იწვევს შენში პირიქით, ესე იგი წვეწვეთ გიბიძგებს გახდე საშინელი მენტალობის ადამიანი. სივცე აღარა გვაქვს, თბილისი არის ჯოჯოხეთი, ხალხო, აი 64-ის ნას ულამაზესი ქალაქი გქონდა
და ცხოვრობ წარმოუდგენელი. ესე იგი ასე რატო დაიწყე სადგეგზელობით, რომ სადგეგზელოში სულ რას თბილისის სადგეგზელო მახსოვს ბავშვობიდან ტონობით და იმ ხალხმა ასე რომ გაენადგურებინოს თავის ქალაქი, რომელსაც ამდენი ლექსი დაწერა, ამდენი წიგნი დაწერა და ამდენი სიმღერა და მოკლედ აღარ შემილია რა აღარ შემილია. მე დათუნას რუნავდეს თბილისზე ისინი სამწუხაროდ ყველაზე მეტ ძინას ისინი აყენებენ ხოლმე ხო? ხო, არა, გასაგებია ჩვენ ეს გვესმის რომ ფული ანათებს ჯოჯოხეთსაც და აქცევს 64-ს ჯოჯოხეთად. რაც ხდება დღევანდელ თბილისში რომ ქთამს რომ გაძლევენ დიდ ქთამს ძალიან ბევრი ადამიანისთვის ძალიან ძნელია უარის თქმა და ამიტომ ასეთი ამდენი სიმახინჯე და ეს კატასტროფა გვაქვს, მაგრამ მინდა რომ ამ ხალხმა ნახონ ლადო ალექსიმეშვილის გამოფენა და წიგნები ნახონ. აი ეს იოსებ გრიშაშვილი შემთხვევით არ წამომიღია. როგორი იყო თბილისი? ანუ რა სისტემები არსებობდა, რა ტრადიციები? ესე იგი, როგორი ჰარმონიული იყო თან არსებობა ჯგუფების, ეთნოსების, ესე იგი, ადამიანის და სახლის, ბაღის და ესა რა ქვია, მოქალაქის. ეს არის ესე იგი, სანიმუშო ქალაქი იყო. მე მგონია, რომ თბილისისნაირი ლამაზი ესეთი სინთეზი და შერწყმა ყველა ცივილიზაციის ერთად დედამიწაზე არისო. არ არსებობდა აღმოსავლეთი, დასავლეთი. აი თუ გაქვთ ის ფოტო, მეტეხის ხი ძველი ხიდან ჩემი საყვარელი უბანი სადაც იყო. ესე იგი, როგორი ჰარმონიული, ესე იგი, რამაგარი არქიტექტორები ყავდა და დამკვეთების სასახელოდ უნდა ითქვას, რომ რამაგრები იყვნენ, რომ ყველაზე მაგარ არქიტექტორებს აღაჩენენ თბილისში და იმ თბილისს კარგავთ სამწუხაროდ და ქრება. აი იოსებ გრიშაშვილი, ძველი თბილისის ლიტერატურული ბოჰემა. ეს უკვე ეს არის, რა ქვია, საბჭოთა პერიოდი. ძველი რუსთაველზე ნახე. ძველი თბილისის ფოტოები ხო არა გაქვს შემთხვევით? ჩემი ბავშვობის ფოტოები რა თქმა. ჩემი ბავშვობა ისედაც მახსოვს, ანუკა. ხო და ლიტერატურული არის გადასარევი წიგნი. გადასარევი წიგნი. ასე მიყვებოდა დედაჩემი რომ 1956 წელს ზამთარში ისე გაიყინაო მტკვარზე, მტკვარი გაიყინაო და აი აქ კოსტავს იმდა ჩავსრიალდებოდი, ციგერით სრიალებდი თუ მტკვარზე ჩავდიოდი თუ მტკვრამდე 56-ში და მანამდე გაიყინა თუ 1801 წელს, ანუ რამდენი ჯარები შემოყავდათ ამ ხეცებს იმდენი მტკვარი იყინებოდა, აბა რა ვიცი. აი მაქვს, ესე იგი, ეს არის სხვა შეშ რამდენიმე გამოცემა გვაქვს. CS-თან გამოცა ბოლოს, თუ სწორად მახსოვს, გაიმეორა 1927 წლის გამოცემა ჰიროტაკამ როზეპირატიცის ძველი თბილისის ლიტერატურული ბოჰემა იოსებ გრიშაშვილმა, რომელმაც სხვა შეშ აი გააჩერეთ ამ ფოტოზე, აი აუცილებელი პირობა იყო ძველ თბილისში, რომ თაწმინდა ყველას უნდა დაენახა. ანუ ვერ აღშენები სახსო თაწმინდა დაგეფარა და ესე მივადექი და ყველაზე წმინდა, ანუ წმინდა რაც ქონდა იმაისაც მივადექი და არაფერი ჩვენ არ დაგჭე წმინდა და ესე რა ნიშნულოვანი. ყველა ადგილიდან ჩანდა ძველ თბილისში. ეს უკვე საბჭოთა პერიოდის არის გასაგებია. ეს არის ბარათაშვილის ხიდი, ანუ მუხრანის ხიდი. 1911 წელს ააშენეს ეს ძველი ხიდი, მან ბორანი იყო. სადაც ბორანი იყო, იქ ძირითადად იქ აშენებდნენ. ვისარგებლებს შემთხვევით და აი რახან ისევ არის ფუნიკულიორი. ბელგიელებს მინდა მადლობა უთხრა, სადაც ბელგიელი შემხვდებას უ მადლობას უთხრა, ტრამვაი მათ გაგვიყვანეს. მე ჩვენ შევჭამეთ ზოგი გავყიდეთ თურქეთში, მაგრამ ხო გაგვიყვანეს 1905 წელს და მთელი თბილისი ესე დაქსაქსული იყო მათი უნიკალური ტრამვაი და აი ეს ამ ქუჩას და ამ უბანს აქვს თავისი ისტორია, მაგრამ ამის დრო აღარა გვაქვს. ძალიან კარგი წიგნია, ძალიან კარგი წიგნია. კიდე თბილისისაც აინტერესებს, ყველა ვერ წამოვიღე. თამას გერსენმა თქვი, დათო ქარდავა არის ფსევდონიმი ჯიმშე რეხვიაშვილის. არაჩვეულებრივი წიგნი აქვს, მტკვარი და მისი ორი ნაპირი, როგორ ყובה, როგორ შექმნა მდინარემ, როგორ შექმნა ქალაქი, როგორ სხვა ქალაქების ისტორიებში ხდებოდა ხოლმე. ჩვენი ქალაქიც მდინარი შექმნილია, სხვათაშორის ის ვახტან გორგასალის ლეგენდა, ხოხობს უკავშირდება მან სინამდვილეში მდინარი, აი მდინარის პირას ცხოვრობდით. ეს 70-იან წლებამდე არსებობდა, სხვათაშორის აი ხედავ. ეს გვიანდელი ფოტოა, მაგრამ ჯერ კიდევ არსებობს. აი გერმანული ის ხრიდან არის გადაღებული. ეს არის მტკვრის მარცხენა სანაპირო და გადაღებული. ეს მაინც გამიჩერეთ ხალხო, რაღაცა შემარგეთ რა. ეს არის პირველი არქიტექტორი, ესე იგი პირველი განხორციელებას გულისხმობ რა. ეს არის სიმონ კლდიაშვილი, ანუ პროფესიონალის გულისხმობ, ის განათლება მიიღო. მანამდე ყავდა არქიტექტორები ბუნებრივია ქართული ხუროთმოძღვრება, იმ გელათი და იმაზე რომ ლაპარაკობდით, რა ქვია, ბაგრაძე, სუ შედევრები გვაქვს. მაგაში სადაგძელოში ვამბობ, თორე იმას რომ მოფთხი და უნდა ვერ ხვდებით. აი ეს არის ვაკისკენ მიმავალი ტრამვაი, სადაც მეცხრე სამანტყოფო იყო ჩვენ ბავშვობაში და სემინარია ილიას ბიუსტია იქ ტრი, ხო, ძველი ის სადაც იყო, რა ქვია, სემინარია იქ ტრიალდებოდა, ამიტომ კრუგს უწოდებდნენ. ეს მე მახსოვს, ბავშვობაში კრუგს ეძახდნენ იმ ადგილს, დედაჩემი ასე მეტყოდა, ჩადი კრუგზე, პური ამოიტანე. ისა რა ქვია, აი გლობუსები არა აქვს ხო? ეხლა თავზე ნახე, ხო, ეს ხო იცი, იცვლებოდა ხოლმე. ესე იგი ეს არის პირველი ქართული საერთო ნაციონალური პროექტი. იქიდან სანამ ასეთ ქუჩას დააგებდნენ და ვაკეში ჭავჭავაძეს შეიყვანდნენ, მანამდე
მოდიოდა ხომ იცი თაბა წმენთის ქუჩა იმიტომ ერქვა რომ წმენთის ქუჩა მიდიოდა მოსკოვის ეგრეთ წოდებულ ზასტავამდე ანუ სადაც ახლა რუსთაველის მეტრო და რო ჩამოვიდნენ მემაწონები ყველა დევდა ვისაც რამდენიში ანუ დიდრემა დიდი ფული დადეს ხო იცით იმან დავით სარაჯიშვილმა დიდი მადლობა კიდევ ერთხელ რა ქვია ზუბალაშვილი მოკლედ ვისაც ფული ქონ მაგრამ ესენი მემაწონები შემოდო რომ მანეთი ჩვენს დაგვადებინო რომ ჩვენმა შულებმაც ანუ ყველა მიცოდა რომ ეროვნული საქმეა რომ ქართული უნივერსიტეტი არ გავგირსეს რუსებმა 100 წელი ვეხვეწებოდით 100 წელი სანამ დამოუკიდებელი არ გახდით 1918 წელს სინამდვილეში დამოუკიდებელი გახდით 1918 წელს უნივერსიტეტის გახსნით სინამდვილეში აქედან დაიწყო ჩვენი დამოუკიდებლობა იმიტომ რომ უნივერსიტეტია მთავარი რასაც ეფუძნება ყველა სახელმწიფოს დამოუკიდებლო ბედნიერება სიხარული და თავისუფლება ეს არის განათლება და აი სხვადასხვა გალავნიანი იყო მაშინ და ასეთი ტრავმაი დადიოდა ну ბერნა სხვა სხვა პერიოდში იცვლებოდა ხა ხედავთ რა პერიოდია ბერია სტალინი ბერია სტალინი და შუაში ლენინი ცოტა ყურადღებით ეს მარჯვნივა მარჯვნივა ვინ იქნება მარჯვნი ბერია კი ბერია სხვადასხვა ხო იცით თბილისში ძალიან ბევრი ცვლილებები შეიტანა გასაგებია რომ გასაგებია რომ ჩვენ ვერასოდეს მოვინელებთ იმას რაც სხვერპლათ მოხვა მის აქ მოვაწევას 20 ეკად დივანი იყო საუკეთესო ქართველები დაიხვიტნენ მის დროს მაგრამ რაც შეეხება ესე იგი ქალაქის ცვლილებებს ცვლილებები ნამდვილად იმიტომ რომ ხო იცით არი ხომ ესეთი დიქტატორისადმე და ძალაუფლების მიდრეკილ ხალხს აქვს ხომ რაღაც ამოჩენები ზოგს ოპერა აქვს ზოგი პირამიდებს აშენებს ზოგი პირამიდებს აშენებს და ამას ქონდა უნდა და რა ქვია მასშტაბური ცვლილებები ანუ ეს ტყრის იმაში მოქცევა გეგმა უკავშირდება ნუ მაგას ანუ ეს მართლა ასე იყო ნამდვილად ტყრის აი ამ საერთოდ მოქცევაც მაგისი კი მე ხო იმიტომ რომ ეს წალდიდობები მართლა ესე იყო უბრალოდ მყარი ჩვენ დავკარგეთ და მყართან კონტაქტი აღარ აქვს მოკლედ ეს არის სიმონ კლდიაშვილი და მას დიდი მადლობა დიდი ეს ჩემი ბავშვების თბილისი აღარ თოვლი მოდის ეს არის ვარენცოს არა ეს არის ტყრის მარცხენა საპორო კი ეს არის ეხა ისა ცუდად ჩანს სანამ გახვალ ბრუკენის მოედანზე ბებია ჩემს დაცხოვრობა აგერ მარჯვნივ მან პატარა ეკლესია იყო და ჩემ ბავშვობაში კინო იყო და იქ რო დამტოვებდნენ ხოლმე იმ კინოში შემიყვანდა ხოლმე ბებია ჩემი ისა რა ქვია ჩადის რომის ქუჩა და არის სახლი უნიკალური 4 ნომერი 4 ნომერი რა ქვია გიორგი ქართველიშვილის ვინც პირველი ვეფხისტყაოსანი ჰიროტაპე აი ისევ სიმონ კლდიაშვილია სიმონ კლდიაშვილი კი 1898 წელს უნიკალური პირველი სტამბა თუ არის პირველი გამომცემლობა ხო ფორსტები რომის არა პირველი გამოცხადება ჰქონდა პირიქით მარჯვენა სანაპიროზე აი სადაც ეხა შანგრილა თუ რაღაც კაზინო არის აი იქ იყო ახლოს ეს პირველი გამომცემლობა მანდ ჰქონდა პირველი სტამბა მანდ გამართა ვახტანგ მეექვსე მანდ იყო მაგათი აი თუ გვაჩვენებთ მტრის ტყვის მარჯვენა სანაპიროზე რომელიც ძველ ფოტოზე გეტყვით სად იყო სტამბა სად ჰქონდა სასახლეები და ეს იცით ალბათ ეს ძველი ანუ ყოფილი გოლოვინსკი აი ეს გერმანელების და შვედების დამსახურებაა ჩვენ ბავშვობაში პიროთა სასახლე ერქვა ეს იყო მთავარ მართებლის და მერეს მეფის ნაცვლის რედი აქედან იმართებოდა მთელი კავკასია რა ის პირველი სახშე ხო და ჩვენი კი აქ გამოვაცხადეთ 1918 წლის 26 მაის ისა დამოუკიდებლობის აღდგენა 6-ის 10 წუთი იყო ანუ 17 საათი და 10 წუთი ოღონ ეზოს მხრიდან მაშინ აი ის ღია იყო ეზო აა ეს პირველი სტადიონი ეს ქურდიანებს დიდი მადლობა დინასტია ყავს არქიტექტორების ესე იგი რა ქვია ქურდიანების თელი ის არის რა ქვია არჩი ქუდუ ანახე ის ქალაქი სუნთქავს ამ ფოტოზე არზე ვერ მოდიო აი დღეს რომ იგივე ხედით გადაიყო ბიჭო მუშტაეთი აი იქით არის მოიცა ეხლა დაგეტყვი აქეთ არის აი პირიქით აი ხელს სადაც ვიშვერ იქით არის მუშტაეთი აი ეს არის ხო აქეთ არის მტყარი და მუშტაეთი იქით არის პირიქით ესე რა ქვია ანუ აქეთი წერეთლის ისა რა ქვია ვაგზალი ზევით მარტო ვაგზალი ზემოთ ეს არის აი წარმოიდგინე ისა აი იმითი აიღე ორიენტირი ის გვერდზე სტადიონს ქონდა გვერდზე სავარჯიშო სტადიონის გააკეთა ხეხა აღარ არის აღარ არის იქ რაღაც არის სხვა რაღაცა სტადიონი კი აქვს ეს იყო ბიჭო ეს არის არჩილ ქურდიანი დიდი არჩილ ქურდიანი ახლა წყავს შულიშვილი არჩილ ქურდიანი და მთელი დინასტია მოკლედ ეს საოცრება მისი აღშენებულია ესა სხვაშო ძალიან სწრაფად და აი ეს თუ ხედავთ ამ სახს ეს უნიკალური ფოტოა სადაც ფილარმონია დგას ახლა აი ეს სახლი იდგა ახალი ფილარმონია ანუ ვერის ფილარმონია მანამდე აღმაშენებელი ძველი ფილარმონია იყო ტყვის მარცხენა. აი ხედავთ, ის ვაკის ტრამვაი ხედავ სად მოდის? ვაკიდან ვერაზე გამოივლის და აი ისა რა ქვია, აქ აშენეს ეს და ანგრიეს.
ეს სახლი და აქ აშენეს მე ეხლა სხვათა შორის აი აქ რო რაღაცები გათხარეს იქ ამოვიდა ძველი მან დავით სარაჯიშვილის საწყობიც იყო და არ ვიცი დავინახე მივხვდი რომ იქ არის სპირტიანი არის იპოვეს რამე ხო და არ უშვებენ იქა მინდოდა ჩამზო არ ჩამიშვეს რომ წარმოიდგინე არ ჩამიშვეს რომ ისა მივხვდი რომ იქ დამარხულია ძველი თბილისი აი ეს ცია თუ გაივლი ბაზარი დეზერტირების